მოგესალმებით, მე გახლავართ ექიმი რეპროდუქტოლოგი მანანა მგალობლიშვილი და დღეს გესაუბრებით ისეთ საკითხზე, როგორიცაა მამაკაცებში გამელოტება, ანუ ანდროგენული ალოპეცია. რა იწვევს მას? რატომ არის რომ ზოგჯერ მამაკაცებს 50-60 წლის ასაკშიც კი უნარჩუნდებათ კარგი სქელი თმა, ხოლო ზოგიერთებს 30 წლის ასაკიდან ეწყებათ თმის ცვენა და უკვე 50 წლის ასაკისთვის თითქმის აღარა აქვთ. და რა იწვევს თმის ცვენას მამაკაცებში? რატომ ხდება ესე განსხვავებულად? ზოგს აქვს კარგი თმა, ზოგს კიდევ გამელოტება ახალგაზრდა ასაკში ეწყება და არსებობს თუ არა რაიმე საშუალებები, მედიკამენტები და რაიმე პროცედურები, რომელიც აჩერებს აი ამ გამელოტების პროცესს. გამოიწერეთ ჩემი არხი იმისთვის, რომ მიიღოთ საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია თქვენი ჯანმრთელობის შესახებ. მამაკაცებში ასაკობრივი თმის ცვენის პროცესს, რომელსაც გამელოტებას უწოდებენ, ჰქვია ანდროგენული ალოპეცია. ანდროგენული ალოპეცია ძირითადად განპირობებულია გენეტიკური განწყობით. თუ მაგალითად მამას, ბიძას, ბაბუებს განსაკუთრებით დედის მხრიდან, რადგან მიჩნეულია, რომ ალოპეციისადმი განწყობა დედის მხრიდან უფრო ხშირად გადადის, აი ამ შემთხვევაში ალოპეციის შანსი გაცილებით მაღალია. და ამ პროცესს განაპირობებს ის, რომ ხდება ტესტოსტერონის დეგიდროტესტოსტერონში გადასვლა, რასაც უზრუნველყოფს ფერმენტი 5-ალფა რედუქტაზა. და დეგიდროტესტოსტერონი ეს არის ჰორმონი, რომელიც იწვევს თმის ფოლიკულების დაზიანებას და შედეგად ნელდება და შემდგომ სრულიად წყდება თმის ზრდა. მაშასადამე ალოპეციას იწვევს ჰორმონი დეგიდროტესტოსტერონი. მაგრამ ეს ხომ ფიზიოლოგიური პროცესია, რატომ არის რომ დეგიდროტესტოსტერონი ზოგ მამაკაცში იწვევს ალოპეცია, ზოგში არა? ეს იმიტომ ხდება, რომ ზოგიერთ მამაკაცს აქვს უფრო მაღალი მგრძნობელობა რეცეპტორებში დეგიდროტესტოსტერონის მიმართ და ეს განაპირობებს მის აქტიურ ქმედებას, რომლის შედეგად ზიანდება თმა. ხოლო ზოგიერთ მამაკაცში ეს მგრძნობელობა აღნიშნული ჰორმონის მიმართ არის დაბალი და აქედან გამომდინარე მას უნარჩუნდება წლების განმავლობაში ჯანსაღი თმა. ამასთანავე მგრძნობელობა დეგიდროტესტოსტერონის მიმართ მამაკაცებში განსხვავებულია სხეულის სხვადასხვა ზონაში. მაგალითად, მამაკაცებს, რომელთაც აქვთ ალოპეცია, ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ კეფაზე თმა იზრდება. ასევე შეიძლება სხეულის სხვადასხვა ნაწილში ჩვეულებრივად იზრდებოდეს თმა და არ ხდებოდეს თმის ცვენა. და ესეც განპირობებულია იმით, რომ გრძნობელობა დეგიდროტესტოსტერონის მიმართ ამ უბნებში არის უფრო დაბალი, ხოლო იქ, სადაც ხდება გამელოტება და ეს ძირითადად არის თავის ზედა ნაწილზე, სკალპზე, იქ მგრძნობელობა არის გაცილებით მაღალი. მაშასადამე ალოპეცია განპირობებულია დეგიდროტესტოსტერონის მიმართ განსხვავებული მგრძნობელობით, ინდივიდუალურად მამაკაცებში და ასევე სხეულის სხვადასხვა ზონებში. ასევე იმ მამაკაცებს, რომელთაც ადრე ეწყებათ ალოპეცია, აქვთ 5-ალფა რედუქტაზის უფრო მაღალი შემცველობა და სწორედ ეს განაპირობებს უფრო მეტი ტესტოსტერონის გადასვლას დეგიდროტესტოსტერონში. ცხადია, რომ ალოპეცია შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა დაავადებებმა, ასევე არაჯანსაღმა ცხოვრების წესმა, მაგრამ ძირითადი მიზეზი მაინც გენეტიკური განწყობა და ჰორმონალური თავისებურება. არსებობს პრეპარატები, რომელთაც შეუძლიათ შეაჩერონ ალოპეციის პროცესი მამაკაცებში. თუმცა ყველა შემთხვევაში ისინი არ არის ეფექტური
და ამასთანავე შეიძლება გქონდეთ ძალიან კარგი ეფექტი, მაგრამ აქვთ გარეშე მოვლენები, როგორიცაა მაგალითად ერექციული ფუნქციის დაქვეითება, ლიბიდოს დაქვეითება და ამიტომ ისინი ფართოდ არ გამოიყენება. ეს პრეპარატებია მინოქსიდილი, ფინასტერიდი, დუტასტერიდი და ასევე ტარდება ფიზიოპროცედურები, არის ლაზერული პროცედურა, რომლის დროსაც ხდება ულტრაწითელი სხივებით კანის დამუშავება, რომელიც ასტიმულირებს თმის ზრდას, ასევე PRP თერაპია, რომელიც აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას და სხვადასხვა ადგილობრივი საშუალებები. თუ თქვენ გაქვთ თმის ცვენის პრობლემა, უნდა მიმართოთ ექიმ-ტრიქოლოგს. დიაგნოსტიკის შემდეგ ის მოგცემთ შესაბამის რეკომენდაციებს. ალოპეციის სამკურნალოდ ჩვენს კლინიკაში ექიმი-ტრიქოლოგი ატარებს PRP თერაპიას, რომელიც განსაკუთრებით ეფექტურია ალოპეციის საწყის ეტაპზე და ის აჩერებს და ხანგრძლივად გადაავადებს ალოპეციის პროცესს.